ეთერში ახალი ექვსზე სოფო ჩაკვეტაძესთან ერთად გამარჯობა. სამი საათის წინ გლდანის საპყრობილი საავადმყოფოში კიდევ ერთი მსჯავრდებული გარდაიცვალა. თენდის ბელთანიამ მძიმე ინფექციური დაავადების მატარებელი იყო. მისი ადვოკატის განცხადებით პატიმარი ბოლო ერთ თვეზე მეტი მეთვრამეტე სამკურნალო დაწესებულების რეანიმაციისა და ინტენსიური თერაპიის განყოფილებაში იწვა. ბოლო 20 დღის განმავლობაში ის ტომატოზურ მდგომარეობაში იმყოფებოდა. ადვოკატი ამბობს, რომ სასჯელ აღსრულების სამინისტროს მუდმივმოქმედ კომისიას მათ რამდენჯერმე მიმართეს გაეთვალისწინებინათ მსჯავრდებული ჯანმრთელობის მდგომარეობა და გაეთავისუფლებინათ, მაგრამ თხოვნა შედეგი არ მოჰყოლია. ბელთანია ნარკოტიკული ნივთიერებების შეძენა დასაღებისთვის 8 წლიან სასჯელს იხდიდა. ამ წუთებში გლდანის საპყრობილესთან დარდასრულის ოჯახის წევრები და ახლობლები არიან. ამ თემის დეტალებს მთავარ გამოშვებაში დაუბრუნდებით. სახალხო დამცველი კი სასჯელ აღსრულების სამინისტროს გლდანის საპყრობილეში 1 მაისს დარდასრული პატიმრისა და მისი ოჯახის უფლებების დარღვევაში ადანაშაულებს. ომბუდსმენი ამოწყების მიერ გავრცელებულ განცხადებას გამოეხმაურა და დარდასრულის პირადი ინფორმაციის გამჟღავნება დადგმო. ტუღუში შეფასებით სამინისტრომ საკუთარი განცხადებით მსჯავრდებულის პირად საიდუმლოს მიკუთვნებული ინფორმაცია გაავრცელა, რომლის დაცვაც სამინისტროს კონსტიტუციით ევალება. გლდანის საპყრობილი საავადმყოფოში გარდასრული პატიმრის ალექსანდრე დელიანიძის ექსპერტიზის ზოგიერთი დეტალი შესაძლოა დღესვე გახდეს ცნობილი. ოჯახის მოთხოვნით ცხედრის ექსპერტიზა დამოუკიდებელმა ექსპერტმა ალექსანდრე გეჯაძემ ჩაატარა. გეჯაძე განცხადების გაკეთებას დღის ბოლომდე გეგმავს. ოჯახი აცხადებს, რომ გარდასრული სასტიკადაა ნაწამები. გარეგანი დათვალიერებით ცხედარს მძიმე ფიზიკური ზემოქმედების კვალი ეტყობა. როგორც გარდასრულის მეუღლე აცხადებს საპატიმროში, მას რამდენიმე დღე დაუმალეს პატიმრის გარდაცვალების ამბავი. შემდეგ კი განომარტეს, რომ ის გულით გარდაიცვალა. სულ სხვა განცხადება გაავრცელა სასჯელ აღსრულების სამინისტრომ მსჯავრდებული ავადმყოფობდა ვენერიული დაავადებით. გარეგანი დათვალიერებით ცალსახად შემილია დავადასტურო, რომ რაიმე ფიზიკური, მექანიკური ზემოქმედების კვალი ობიექტური ყოველ შემთხვევაში ჩემი გასინჯვის მომენტისთვის იგულისხმება 3 მაისი. მას გარეგულად არ აღენიშნებოდა ცემის კვალი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამ წუთებში სამოქალაქო სოლიდარობის კამპანია სასჯელ აღსრულების სამინისტროს შენობასთან მასშტაბურ აქციას მართავს. ორგანიზაცია მინისტრთან შეხვედრას ითხოვს. ისინი ხათუნა კალმახელიძისთან ყველა იმ შეკითხვაზე ითხოვენ პასუხს, რომელიც ბოლო ერთი წლის განმავლობაში საზოგადოებას დაუჩნდა. ომბუდსმენის წლევანდელ ანგარიში დიდი ადგილი ეკავა საპატიმროებში მსჯავრდებულების გარდაცვალების ფართებს. გასულ წელს ქართულ ციხეებში 141 პატიმარი გარდაიცვალა, აქედან 87 პატიმარი გლდანის დაწესებულებაში დაიღუპა. დღეს პოლიტიკური კოალიცია ქართულ ოცნებას თავისი წინასაარჩევნო კამპანიის დაწყება 26 მაისის ნაცვლად 27 მაისიდან მოუწევს. კოალიციაში უკვე მიიღეს უარი თბილისის მერიიდან იმ მოტივით, რომ 26-ში დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით ცენტრალურ ქუჩებში ხელისუფლება თავადაპირებს ღონისძიებების ჩატარებას. მეორე უარი კოალიციამ ბორის პაიჭაძის სახელობის ეროვნული სტადიონის ადმინისტრაციისგან მიიღო. დირექტორატის განცხადებით სტადიონზე სარეკონსტრუქციო სამუშაოები მიმდინარეობს, თუმცა როგორც ცნობილია, სტადიონზე ეროვნული ჩემპიონატის თამაშები მაინც ტარდება. ლოკომოტივის სტადიონს ადმინისტრაციამ კოალიციას მანიფესტაციის ჩასატარებლად ნება 27 მაისისთვის დართო. ქართულმა ოცნებამ თბილისის მერიასა და ორი სტადიონის ადმინისტრაციას ხალხმრავალი მანიფესტაციების ჩატარებასთან დაკავშირებით ოფიციალურად 1 მაისს მიმართა. ჩვენ 26 მაისს დატვირთული გვაქვს მთელი ქალაქის სხვადასხვა სახის ღონისძიებებით. აქედან გამომდინარე აღნიშნულ პოლიტიკურ გაერთიანებებს შესაძლებლობა ექნებათ მანიფესტაცია ჩაატარონ 27 მაისს. დღეს დილით ზუგდიდში კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტმა ის პირი დააკავა, რომელსაც ბრალადედება ოკუპირებული აფხაზეთის ტერიტორიიდან ზუგდიდში ასაფეთქებელი ნივთიერების გადატანა. თვითმხილველების განცხადებით რაიონული პროკურატურის შენობის წინ უცნობმა მამაკაცმა შავი პოლიეთილენის პარკი დატოვა. პროკურატურის დაცვა ამ ფართმა დააეჭვა და უცნობი დააკავა. პოლიეთინელის პარკში 1 კილოგრამამდე ტროტილი აღმოჩნდა. ასაფეთქებელი მოწყობილობა სპეციალური ოპერაციების სამართველომ რამდენიმე წუთში გააუვნებელყო. საქმეს კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტი იწიებს. შეერეღებული დაჯგუფების წევრები, რომლებმაც სპეცრაზმს წინააღმდეგობა გაუწიეს. მომხდარიდან 6 წლის თავზე ასე მოიხსენიებს საზოგადოებრივი მაუწყებელი კორტებთან ჩატარებულ სპეცოპერაციას, რომელსაც ორი ახალგაზრდის ალექსანდრე ხუბულოვისა და ზურა ვაზარდაშვილის სიცოცხლე შეეწირა. გახმაურებული მკვლელობისთვის დღემდე არავინ დასჯილა. რობათიძის საქმე საბოლოო განაჩენს წელს სტრასბურგის სასამართლოდან ელოდება. დაირღვა თუ არა ჟურნალისტური ეთიკის სტანდარტები და რას აპირებს გარდასრულის ოჯახი. დეტალები 9 საათზე. ეს იყო სიუჟეტი, რომლითაც
მოქალაქეების მანიპულირებას და საზოგადოებრივმა მაუწყებელმა. ქართული მედიის სამართლებრივი დაცვის ცენტრი ჟურნალისტებისთვის პროფესიულ საქმიანობაში ხელი შეშლის ფაქტებს ეხმაურება. ცენტრი მიმართავს სამართალდამცავ ორგანოებს დეტალურად გამოიძიონ ჟურნალისტებზე განხორციელებული ძალადობის ფაქტები. ცენტრი მზადაა სასამართლოში თითოეულ ჟურნალისტის უფლება დაიცვას. ინციდენტების გარეშე არჩეულია რუშინ ფოჩი პრეზიდენტის ვიზიტს. დესპრესჯეს ჟურნალისტ იზა სალაყაიას კამერა და ჩანთა წაართვეს. ჟურნალისტის თქმით, ცენტრალური საავადმყოფოს გახსნაზე მისულმა დაცვის წევრებს პრესბარათი წარუდგინა, თუმცა მას შენობა ძალის გამოყენები დაადავებინეს. სალაყაიას თქმით, მან დაცვის წევრებს სურათი გადაუღო, რამაც მათი გაღიზიანება გამოიწვია. პრეზიდენტის შეხვედრის დასრულების შემდეგ სალაყაიას გადაღებული მასალის წაშლა მოსთხოვეს უარის მიღების შემდეგ კი ჟურნალისტს კამერა და ჩანთა წაართვეს. მოგვიანებით ჟურნალისტმა ხელჩანთა და კამერა საავადმყოფოს კიბე თან იპოვა, თუმცა მასში მეხსიერების ბარათი უკვე აღარ იყო. და კიდევ ერთი ინციდენტი ფოთის საავადმყოფოს ეზოში პრეზიდენტის დასახვედრად მისულ ზაზაურგულავა ეტლიანად გადაბრუნდა. უნარშეზღუდული რძის პირასიდრა, სადაც პრეზიდენტს უნდა გამოევლო. კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის ფოთის განყოფილების უფროსმა პრეზიდენტის დაცვა მას უკან დახევა და პრეზიდენტისთვის რძის დათმობა მოსთხოვა. უგულავა კი ითხოვდა არ ჩამოფარებოდნენ და პრეზიდენტთან გასაუბრების საშუალება მიეცათ. შელაპარაკების ნიადაგზე ზაზაურგულავამ ეტლი ვეღარ დაიმორჩილა და გადაბრუნდა. უგულავა სურდა პრეზიდენტისთვის დახმარება ეთხოვა 4 წლის წინ ავტოავარიის დროს მას ხერხემალი დაუზიანდა. უნარშეზღუდულ სასწრაფო ოპერაციისთვის $50,000 სჭირდება. ფოჩი პრეზიდენტის ვიზიტთან დაკავშირებით მოსახლეობის მობილიზება სახელმწიფო სამსახურები აკონტროლებდნენ. მოქალაქეების ტრანსპორტირებას პრეზიდენტის დასახვედრად სპეციალური ავტობუსები უზრუნველყოფდნენ. რამდენიმე თანამშრომელი სპეციალური სიებით აკონტროლებდა, თუ რამდენი მოქალაქე გადაადგილდებოდა ფოთის ცენტრალური საავადმყოფოსკენ. საავადმყოფოსთან მისულთა ნაწილი ჟურნალისტებთან ურთიერთობას თავს არიდებდა, ნაწილი კი ამბობდა, რომ მისვლას თხოვეს ან დაავალეს. Просто надо. Так, вырекеса кагавтхнес, что модисо да ту шегезлия да замотан да шегезлия да мидиорт. Кое ратами бзандебит. А, рагет ра. Уцевс ту ара сакребуло организებას. Сакребулос титеоли цэври არის იმ ადამიანების მერ არჩეული, რომლებსაც ეხება ჩვენს უკან. შესაბამისად მე მათთან ერთად ვემზადებით ჩვენი ქვეყნის პირველი შესახვევი. Да რა სახის ორგანიზებას უწევთ? Ანუ თქვენ უზრუნველყავით ტრანსპორტირება მოსახლეობის თუ რა სახის უზრუნ? Амწუთას მე მათ ვაძლევ ინფორმაციას მომახლოს ამის შესახვევი შესახვევი. ქართული ოცნების პრესპიკერის მეუღლე სამსახურიდან გაათავისუფლეს. ფანჯიკიძის განცხადებით პაატა თუშურაშვილის ხელმძღვანელმა ეს გადაწყვეტილება ზეწოლის შედეგად მიიღო. მაია ფანჯიკიძის მეუღლეს ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროში ქიმიურ ნარკოლოგიური ექსპერტიზის უფროსის თანამდებობა ეკავა. 1 მაის სამსახურში გამოცხადებულს თანამდებობის ნებაყოფილობის დატოვებას თხოვეს, რასაც თუშურაშვილმა უარი განაცხადა. მეორე დღეს ის სამსახურიდან გაათავისუფლეს. იცით რა, ყველა ნიშნა ხომ და ეთოს საფუძვლად იმას, ნუ ვიღაცა არანაირი წინაპირობა ამისი არ ყოფილა. 3 წელი იმუშავა ამ ბიუროში და ფაქტიურად მან ძალიან დიდი წვლილი შეიტანა იმ კონკრეტული ლაბორატორიის მშენებლობაში, რომლის უფროსიც იყო თავად. ჩივილს ვაპირებთ აუცილებლად, უბრალოდ ჩემ მეუღლე აპირებს ჩივილს ორი მიზეზის გამო. ერთი ეს არის პროფესიული ღირსების შელახვა, იმიტომ რომ როგორც გითხარით, ბრძანებაში წერია სამსახურეობრივი მოვალეობის არაჯეროვანი შესრულება, რაც არის სრულად აღმაშფოთებელი. Да, მეორე იმიტომ, რომ расაკვირველია, ეს არის პოლიტიკური დევნა. თბილისის საქალაქო სასამართლოში ჟურნალისტ ნინო მითიაშვილის მიერ საგარეო საქმეთა სამინისტროს წინააღმდეგ შეტანილ სარჩელზე მოსამზადებელი სხდომა დაიმართა. მოპასუხე მხარემ შესაძლებელი წარმოადგინა. დაირკვა, რომ საგარეო საქმეთა სამინისტრო ისევ უარს აცხადებს თურქ კოლეგებთან მიმდინარე მოლაპარაკებების დეტალების დახმარებაზე და მიზეზად კვლავ ინფორმაციის საიდუმლოებას ასახელებს. მითიაშვილმა საგარეო საქმეთა სამინისტროსთან ოფიციალურ ანკარასა და თბილისს შორის ისტორიულ ძეგლებთან დაკავშირებით მიმდინარე მოლაპარაკებებზე ინფორმაცია 30 იანვარს გამოითხოვა. თუმცა დარზავნილი ხუთი შეკითხვიდან მხოლოდ ერთზე მიიღო პასუხი. მომდევნო სხდომა 11 მაისისთვის დაინიშნა. ჩვენს მიერ შუამდგომლობა იქნა დაყენებული, რომ დღეს ჩატარებულიყო მთავარი სხდომაში გადაზდილიყო მოსამზადებელი სხდომა, თუმცა კი მოსამართლემ ყოველგვარი დასაბუთების გარეშე უარი განაცხადა იმაზე აპელირებით, რომ დღე ის სხდომისათვის გამოყოფილი ჰქონდა 9:00 საათი, რაც მიგვაჩნია აბსურდულად. სრული შესაძლებლობა იყო გადაზდილიყო მთავარ სხდომაზე და დღევანდელი სხდომის გადადება საქმის გაჭიანურებად მიგვაჩნია.
თურქეთ საქართველოს ხელშეკრულების ირგვლივ საჯარო ინფორმაციის დამალვით ჩვენ საქართველოს ხელისუფლებას ჩვენ საზოგადოებაში შემოაქვს შფოთვი ამასთან გვაპირისპირებს მეზობელ ქვეყანასთან თურქეთთან თან ეს არის საჯარო ინფორმაცია და ვალდებულია საგარეო საქმეთა სამინისტრო გამცეს იმ კითხვებზე პასუხი რომლითაც მე მას მიმართე 21 იანვარს.